ჰაინრიჰ ბიოლის ფონდის პროგრამის ვის ეშინია ფემინიზმის საქართველოში ფარგლებში მედია კაფეში დღეს მორიგი ლექცია გაიმართა. რეპრესირებული სექსუალობა ქართულ კანონში ამ თემაზე ლექცია კინომცოდნე თამთა თათარაშვილმა წაიკითხა. საუბარი შეეხო ქალთა და მამაკაცთა რეპრეზენტაციას ქართულ საბჭოთა კინოში. ლექციის მიზანი არსებული ფილმების კრიტიკული თვალით დანახვაა. ჩემი კონკრეტული თემა არის ქართული კინო. ლექციას ერქვა რეპრესირებული სექსუალობა ქართულ კინოში. და ვეცადე მე საუბრა გენდერულ რეპრეზენტაციაზე, ქალთა და მამაკაცთა სახეების რეპრეზენტაციაზე ქართულ საბჭოთა კინოში ძირითადად. და ნუ თავარ მიზანი იყო ის, რომ ანუ ეს მხატვრული ტექსტები, რომლებიც ყველასთვის ცნობილია და ეს ყველასთვის საყვარელი ფილმებია, რაღაცნაირად კრიტიკულად დაგვენახა და კრიტიკულად გადაგვეაზრებინა. დღეს გრძელდება ჰაინრიჰ ბიოლის ფონდის პროექტი სახელწოდებით ვის ეშინია ფემინიზმის საქართველოში. ეს არის რიგით უკვე მეოთხე ლექცია. დღეს ლექცია შეეხება უკვე თემას გენდერი და სექსუალობა ქართულ კინოში. ძალიან საინტერესო ლექცია და ადამიანები, ვინც ესწრებიან ასე გამოთქვამენ ინტერესს, რომ დაესწრონ მომდენო თემებსაც, რომელიც უკვე იქნება მაისის მეორე კვირაში, ანუ 13 მაისს გაგრძელდება და შემდეგ უკვე დარჩება სამი ლექცია ჩასატარებელი, ასე რომ მაისის ბოლოს დასრულდება ეს ლექციების ციკლი.